მას შემდეგ, რაც სოციალურ ქსელ Facebook-ზე ძალადობრივი ჯგუფების აქტივობა შეიზღუდა, მათი დიდი ნაწილი ტელეგრამზე გადავიდა. ამის შესახებ მოწმობს არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების კვლევა. მათი ცნობით განსაკუთრებით გაიზარდა ტელეგრამ არხების გამომწერების რაოდენობა რუსეთ-უკრაინას შორის ომის დაწყების შემდგომ და მათ შეუძლიათ რამდენიმე გზავნილი გამოკვეთონ იმის შესახებ, თუ რა ინფორმაცია ქვეყნდება ასეთ არხებზე. უკრაინელი ჯარის კაცები მოუმზადებლები არიან და შეჩადიან დანაშაულებს. ვოლდიმერ ზენესკის ომის თავიდან აცილება შეეძლო, თუმცა არ სურდა. უკრაინის ხელისუფლებამ თავდასხმის საფრთხის შესახებ იცოდა, თუმცა მოსახლეობა არ განარიდა და ბუჩის ტრაგედია შესაძლოა დადგმული იყო. ასეთი გზავნილები იწერება ამ არხებზე, რომლებსაც პრორუსული პოზიცია აქვთ და ასევე საქართველოს კონტექსტში შეიძლება გამოიყოს რამდენიმე გზავნილი. საქართველოს რუსეთთან დიალოგი და თანამშრომლობა საჭირო. რუა ქართველი ერის ნაწილი რუს ტურისტებს ებრძვის, ოპოზიციას საქართველოს ომში ჩართვა სურს. უფრო დეტალურად იმის შესახებ, თუ რა იწერება ტელეგრამ არხებში, კვლევის ავტორს, ისვეთის წარმომადგენელს ეკატერინე ჯანიაშვილს გავესაუბრეთ. პირველად ალტიმფოსთან დაკავშირებული გვერდები Facebook-იდან 2020 წელს წაიშალა კოორდინირებული არაავთენტური ქცევის საფუძველზე. Telegram-თან ჯერჯერობით სამართლიან არჩევნებს არ აქვს კომუნიკაცია, განსხვავებით Facebook-ისგან, და Telegram-ი ამ ჯგუფებისთვის არის შედარებით ახალი და უფრო კომფორტული პლატფორმა საკუთარ მისი სპეციფიკიდან გამომდინარე. ერთ-ერთი რაც გამოიკვეთა ჩვენი კვლევის დროს იყო ის, რომ არხებს, რომლებიც ალტიმფოსთან არიან დაკავშირებული, გამომწერები არასტანდარტულად ემატება, რაც იმას გულისხმობს, რომ ერთ დღეში ერთ-ერთ არხს დაემატა 14000 გამომწერი, როცა სხვა დღეებში მატება თითქმის არ ფიქსირდებოდა ან ძალიან დაბალი რაოდენობით. ასევე ერთ-ერთ არხს დაემატა ღამის 2:30-ზე 1000-ზე მეტი გამომწერი, როდესაც სხვა დროს ეს რაოდენობა ასევე მცირე იყო, რაც შეიძლება მიუთითებდეს, რომ ისინი ხელოვნურად იზიდავენ გამომწერებს, რათა შექმნათ ხელოვნურად მაღალი ინტერაქცია. ასევე გამოიკვეთა, რომ არხები არიან ერთმანეთთან მჭიდროდ დაკავშირებული, ერთმანეთისგან აზიარებენ პოსტებს და ერთმანეთს მოიხსენიებენ არხებზე პოსტებში. მაგალითად, ბექავარდო საინცესთან დაკავშირებული არხი ალტიმფოს არხს ხშირად მოიხსენიებს ხოლმე, ჩვენი დაკვირვების შედეგად გამოიკვეთა. ამ გამომწერების რაოდენობა Telegram არხების არის დაახლოებით 40000-ამდე, რაც შევისწავლეთ 9 არხის, რომელთაგანაც უდიდესი რაოდენობა ალტიმფოსთან დაკავშირებულ გვერდებზე მოდის.